specialty არის ყავა, რომელიც მსოფლიო ყავის ასოციაციის ასბალიანი შეფასების სისტემით შეფასებულია 80-იან მეტი ქულით და გამოირჩევა ფანტასტიური თვითნაბადი გემოებით და არომატებით. ცხადია, ასეთი ხარისხის ყავა სჭირდება შესაბამისი ხარისხის მოწყობილობები, ამიტომ დავიწყეთ იმპორტი ისეთი ავტორიტეტული ბრენდებისა, როგორიც არის Chemexy, specialty ყავის კლასიკა და ინდუსტრიაში წამყვანი ყავის აპარატების ბრენდი Lamarzocco. ჩვენი specialty ყავის მიმართულება ძალიან საინტერესოა, იმდენად რამდენადაც ერთგვარი კულტურების სინთეზია, ანუ გვატემალაში, კოლუმბიაში, ეთიოპიაში, კოსტა-რიკაში ხელით ნაკრეფი, შემდეგ ლონდონში მოხალული და საბოლოოდ საქართველოში მომზადებული ყავა. ასეთ ყავაში განსაკუთრებული როლი აქვს ტერუარს და ეკოსისტემას, სადაც კონკრეტული ყავის პლანტაცია განთავსებულია. ძირითადად ასეთი პლანტაციები განთავსებულია ზღვის დონიდან დიდ სიმაღლეზე, განსაკუთრებით ნოყიერ ნიადაგზე და მაქსიმალურად მრავალფეროვანი ფლორის გარემოცვაში, რაც განაპირობებს ყავაში ერთმანეთისგან დამოუკიდებელი გემოების და არომატების ერთ მოწესრიგებულ ჰარმონიულ მთლიანობას.